36 კვადრატი სტუდიოს ტიპის ბინა იყიდება დიდი ღომში. ძალიან საყვარელი მყუდრო ბინაა, ახლავე გაჩვენებთ. არნავაძის ზოლზე, როგორც კი გამოხვალ ბოლოში და ჩამოუხვევ, აქ არის ბელას საკონდიტრო, ხოლო აქ დგას ეს ულამაზესი კორპუსი. შეხედეთ რა მოწესრიგებული სადარბაზოა. ესეთი დიდი ლიფტი არის. შემოვდივართ ამ უსაყვარლეს ბინაში. სტუდიოა, როგორც ხვდებით, ცალკე საძინებელი არ არის. 36 და 4 არის ზუსტი ფართი. აქ საწოლია მოთავსებული, დივანი. შესაძლებელია აქ ტიხარის გაკეთება, რომელსაც ექნება კარადის სათავსოების ფუნქცია და ამასთან ერთად საძინებელ ზონასაც გამოყოფს, თან ნივთებსაც შეინახავთ. აქედან გავდივართ აივანზე. აივნის ფართი არის მიახლოებით 4 კვადრატი. უყურებს სტადიონს. აქვე გვაქვს სკოლა სხივი, ეს კერძო სკოლა არის, ის სახელმწიფო სკოლაა. აქ ამ კორპუსს აქვს ტერასა, ესაა საოფისე ფართები. შევიდეთ უკან ბინაში. იქ გვაქვს ესეთი პატარა სამზარეულო. ეს ტანსაცმლის ჩამოსაყიდი, ფეხსაცმელების შესანახი, კარადა. აქ გვაქვს სველი წერტილი, 5 კვადრატია მიახლოებით სველი წერტილის ფართი, საკმაოდ დიდი არის. აქ გვაქვს საშხაპე ზონა. თუ დაგაინტერესებთ ჩემო თავაზება, აუცილებლად დამიკავშირდით მოცემულ ნომერზე და არ დაგავიწყდეთ გვერდის გამოწერა.